მოგესალმე, კიდევ ერთხელ. Არ მაცადეს მოსალმება წესია და გამადგენ. ხა თავიდანო და მოგესალმე. ძალიან მიხარია რომ და პარასკევი დადგა და ერთად ვართ, ვახო შეთანხმებით. გუშინ ერთად არ ყოფილოთ, გუშინ წინ ერთად არ ყოფილოთ. შენ ვიყავ მოგწო შეთან ერთად ყოფილოთ. გამამთავრებინა რუსოზე მინდოდა მეთქვა, თქვენს უაქახარ. Და მინდა რომ სანამ შენ დამასწრებდა, იყო მივესალმო, ქალბატონ რუსო. ჩვენ სტუმარს, რომელიც არაჩვეულებრივი ქალბატონია და გვასწავლის თევს და ამაზე ვახო მოგვიყვება ზუსტად და თავიდან ბოლომდე, უბრალოდ მე ერთ რაღაცას ვიტყვი, სანამ დაიწყებ თევზე საუბარს, რომ რუსო აღმოჩნდა ჩემი მეგობრის დიშვილი, მერაბ თევზაძის. ხო და არ ვიცოდი ეს ამბავი და მინდა აქედან მერაბს მივესალმო, მერაბი იცის თბილისის ჩვენმა თაობამ, ყველა მიცის შესანიშნავი ექიმი და არაჩვეულებრივი მომღერალი, რომელიც არის განასახიერებს მთელ ჩვენს თაობას და ამაზე მინდა შემდეგ კიდევ ვისაუბროთ დაწვრილებით. შენ გაინტერეს, შენ უკვე კვანძი გახსენი დრამატურგიული და მივხვდი რომ რუსო ესე რომ მოგეწონა, რატომ მოგეწონა? დიახ, დიახ. მე ეს ერთ მოწმე ვარ, აქვიჭე ქიყური დღეს ცოტა დაღლილი ვარ და ყური მქონდა მიგდებული და ჯერ იყო საუბარი მერე ტაში შემოკურა. Are შეხედე, არა ეგრე არ იყო, ნუ მე ხუკო ხდები, სოფიკოს მოეწონა და რაღაცა განეწყო და ერთი პასუხი მოეწონა, მეორე მოეწონა, მესამე და მერე რო გამოარკვეროს რომ შინაურის იყო, მერე მიხვდა რატომ მოეწონა და სხვათა შორის მე ამ ბავში სოფიკოს მოენტობი სხვათა შორის. მოდი და მივცეთ ყველაფერი ვთქვით უკვე და მივესალმები მაყურებელს. დღეს გადავწყვიტე რომ გავაკეთოთ მარტივი გემრიელი, იმიტომ მგონი რომ ყველას უყვარს, ყველა შეიძლება უნდა უმეტესობა სორაგული საზაფხულო, იმიტომ რომ სალსას გავუკეთებს და მოცხარიც მოვიტანე და იმიტომ რომ სიმჟავისთვის შემოვიტანოთ და შევწვათ ორაგული, უცებ ხდება ეს პროცესი და ამიტომ მარტივია და გავუკეთოთ კუსკუსის გარნირი. მანამდე გარგრის სეზონია, ყველაზე მეტად მიყვარს გარგარი და გავაკეთოთ გარგარი დავაკარამელი ზიროთ. კურკას ჭამ გარგლის. კი, სულ. და ჩემი შვილებს გაფრთხილებულები არიან, კურკები არ უნდა გადაყარო. მართლა? კი, არა, ჩემი შვილებს და ჩემ ყველა საყვარელი ხილი გარგარია, აღოდ მე მაგარი არ მყავს რბილი. რა თქმა უნდა. და ცოტა სიცხარეც გავუკეთოთ, მოკეთს და ეს ტკბილი და ცხარე და ყველის გემოც და მერე ბალზამიკოც მოვასხაც და ჩხირებზე ავაწყოთ უბრალოდ რომ მარტივი აპეტაიზერი გამოვიდეს. ძალიან საინტერესოა. ესე იგი დღეს მოგზაუროთ ბებია ჩემის მხარეს, ანუ ესეთ უფრო ხმელთაშუა. აღარ შემიძლია. აღარ შემიძლია. რა მნიშვნელობა აქვს მაგას, რომელი ბებია? მთავარია ხო ხმელთაშუა ზღვიდან არის. მე მყავს ძალიან ბევრი ბებია. მე ცალკე ისტორიას მოგეყვებით ბებია ჩემისა და თეატრალურ უნივერსიტეტში სწავლის პერიოდზე. მე ცალკე მე ხამიდა რუსოს და ვისაუბროთ და ორი სიტყვით თქვა რუსოს. ოჯახი განვიხილეთ, ეხა მოყევი მის პროფესიულ. კი ბატონო, სანამ მის პირად ცხოვრებაზე გადავალ, მანამდე ვისაუბროთ რუსოს შესახებ. მე ძალიან მიხარია და არაერთხელ მითხავს. პირად ცხოვრებაზე მე გადავალ. კარგი, არაერთხელ მითხავს, მითხავს პირდაპირ ეთერში ჩვენი ძირფასი ტელემაყურებლისთვის, რომ როგორი პოპულარული გახდა სამზარეულო და როგორ მოხდა ინტეგრირება სხვადასხვა პროფესიების ადამიანების სამზარეულოში. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და თან ყველაზე მთავარია ის ხელოვანი ადამიანები და ხელოვნებასთან ახლოს მდგომი ადამიანები ძალიან თავისუფლად გრძნობენ თავს სამზარეულოში და ნათელი მაგალითი გახლავთ რუსუდანი. პროფესია რა? გრაფიკული დიზაინერი, როგორ მოხდა სამზარეულოში? გრაფიკული დიზაინერი. მას რო კითხო თქვენ პროფესიით, დამატებითი პროფესიით შეფი ხომ გზანდებითო, გაიოცებს და იტყვის რომ მე შეფი არა ვარ. მაგრამ ყველა ადამიანი, ვინც არის თვით ნასწავლი და შეძენილი, ასე ვთქვათ, უნარჩვევებით გასტრონომიის მიმართულებით, ის ყოველთვის მორიდებულად ამბობს რომ მე შეფი არა ვარ. მაგრამ რუსო არის, ასე ვთქვათ, ძალიან ფილიგრანულად მომზადებული ის იმ გზაზე, რასაც შეფის ცხოვრება ქვია. რა რთული ყოჩა ხვა რთული ქიველს ყობილი წინადადება ფილიგრამულიც ახლა გამინდგან მემარტა ფილიგრამული ფილიგრამული ფილიგრანული არის, როდესაც სკრუპულოზულად იცი რა არის? კი, აი სკრუპულოზულად ფილიგრანულად ამზადებ რაღაცას. ა სკრუპულოზულად და ფილიგრამულად შეაქე ფილიგრანულად რა ხმოს არის ერთად გეხვეწებს გავყაროთ თურქული სიტყვები. მე მაინტერესებს შენ თავდაპირველად ხო გრაფიკული დიზაინერი ხო აბსოლუტურად განსხვავდება ახლა ეს
Anu, am memgoniul, albat, ojaxi, ragaze, zareulovis tradiția, ihota, achitent, am avut așa însă, arul să-mi zic, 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 Aici ne gândim la sâxi, chem twist, martele rogitcă, trogitcă, tro altă sădă de psogete, cum au vitruabi, răz mînda xame, îmi stuiți chemiliar, arbit gavate, no gama, bidava geta. Da, ubrăut, mere chem am egober mai am copșt, nu zim dro chem tânsu, chem as mai xod, am egober bicișcere, ba, am registrat. Etet proiect, ce romlis, camar jobulis, da, uchti, este chem da. Maulodnelat. Dar vii ca vizan motivele bolii, mi-ți spui dacă ți-ai mesajul, dar indent mi-i cuarse sac, mereu zan si cuarulit fudge bimoclete, designeris profesia sa-ți viitor, primitor, ișem ti supra profesia, dar isari hobby, romelis armi de roca de izerbus, dacă ți-ai mesajul, tunca, șahete, ai mereu gongonie, ți-i dați momțo, ce nu s-a pus ca și ro, adamian, psoho, sașoale bactro, aramarto, erti profesii, armamat gen la bui, aramet, oriho, tavi suflet, ce ghizlia, orimi martule, bit, paralelura de mușau. Mece milia, zahor, tulit, ne-a dat de bebis gamarto, sa-ți arăt. Ora zălien mehmare, ba ce am îi profesia, am sacmiano bășit, cei mi dero mainz xoanei rituali, guac albati, ma da mi-am pus mintea unu, băsân xoan, dero xat audi cargat, felvo suba academie da am taureda, estraga sa vizualuri, xareț xodan nisnovani, ma da mi-am pus Sodna, domnule, ești caporma, ma gram, hodă, ești caporma. Unul care e interesat, de fapt, e rolul și mea magalitate, interesat să sfugure, de master, ca să sfugure, de fapt, e sahșiut, stidi, da, mere practica și șent, viton, interesat să sfugure, pro, sunt gonieru, e certi plus, era ca tweet nasau în zareu, s-ar isro, beus riscau schom, e charcio, e fșiar, harmoxul, era ca stași la puliro, e smagat, sunt și ei jos, e sa. Anu, sdis sa șoale bagac, moglete, șele bagac, siseti gage, toare ordinaburi, rozan, gemrieli, o să amidam, șez guduli, arvara, mașina, zan, tavi, suport. Sam zareul zrovilo, parcot. Mocit, ciora, o vas, bibi, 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 Mă gândesc că în categoria moarului ar trebui să rămână să-ți mustons, e ahleburi mit gomebi, cartul sanzareul, ședem, tuli roșel, clasica ce e inarcinută, ahleburi mit gomebi, ce e upnat, imi stui strom, ria uprosa interesul, vedem, raul pe rom nebivigot. Șentul s-a interesat, ce regoriza mă chide bule, gavarga, clasicuri sanzareul, cartul iari prioritate, ci tu ca tana metrobuli, ca Europa evolebuli, de chide rogoriari, sculpulozuat, racuia. Filigranuli. Romeli s-a mzare o luare și eniu, pro. Bă, de mei am as miuhe, doamnă. Mie, trebuie să văd, mei mai înțcart, miuhe, o timisară, upro, n-am țură biscăn, vihre, vite, țom tanur, tertor, nu vorstă, conditeria. Ho, ai sări, dat, zalien, mi vorstă. Deși s-a mzat upro, că băl suac, e tăp, ho, mei, mai înțmiște tradiție, romeli, ce am văzut și eu pe șeico, dar trebuie să eget n-am trăbs, fer să duerge. Frangul conditorie, salien, pentru că suntem doar u salien, da, hoțeli, martva, umahle, sidoni, subrod, sub picro, comare, ce meni n-am trăbs, ai adre, roțho, bă, da, sah și ischemo, ce am zis, perot, from didarie, ho. Amitom, mi-am amintit ce mi-am zărat o ce mi-am buduari movit, e da, va fi repro septembrie, dar nici se șeudă, am strus eu cu etabici, o să ies halx ca uziar o oferi. Da, ai imțvel recepte, pse, da, va șene, ubrot, raga, cahali, roșe, vin, arciuna, mă gled, israt, mi-o, zamedat, mi-o, ars, critica, usăvat, holstic, ne-am mera, su raga, se strova, etab, mi-o, unde m-am zondes, ce am gemot, sunt da, ergebo, deci, da, mere, mi-o, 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 tu ra productiv cirdeva imestui stroiesc, erzi mă am zadat, da, am colapris asept cu atât, și groi obișnuim de grau, nu da, oricum am kerți.
ეს არის უბრალოდ სათამაშო კერძი, რომელიც გარგრით პროშუტოთი მოცარელას ბურთით და ბალზამიკოთი ცოტა პიტმასაც გავუკეთებ. Შეგვიძლია უბრალოდ ლამაზი იქნება და გემრიელი ამით დავიწყოთ უბრალოდ და შემდეგ თევზი, რომელსაც შევწვავთ ორაგულს კარაკში. Გავუკეთებ სალსას, პომიდრის, ავოკადოსი, ლიმნის წვენი, რა თქმა უნდა, წითელი ხახვი. Da, კუსკუსი უკვე მზად გვაქვს, მე ძალიან მიყვარს ეს გარნირი, იმიტომ რომ ბევრ რაღაცას უხდება. Ხო, აი რაღაცნაირად არც მძიმე, აი პრინც რო ბევრი ხარში უნდა იმას ნა ეულო. Ხო, წუთში და ბევრ გემოს ზენ, ამიტომ ფორთოხლის წვენით გავამდიდრებ. Უფროსო, ეს გარგარი მე გადმოვაბრუნე და მე მგონი უკვე ამზადე. Და კიდევ რო გარგარი მოვბრაწეთ კარაკში და შაქარში, ხო, რა? Ოღონდ პირველ რიგში ჯერ ვამატებთ, რა თქმა უნდა, არაქს და შემდეგ ვამატებთ შაქარს. ცოტა შაქარს კი. შაქარი იყოს თეთრი, ყავისფერი სულ. Რეკომენდირებულია რომ იყოს ყავისფერი, მაგრამ ყავისფერი თუ არა გაქვს, თავისუფლად შეგიძლიათ გამიყენოთ. Და კიდევ ერთი ისპანახი გაქვს რუსო და ისიც ამბობენ. Ისპანახი მე ისე ვფიქრობ, რომ თევზს რო შევწოთ, აი ნამწში რომ ტაფაზეს გემოს განივითარებს, შემდეგ უბრალოდ მოვიყვანოთ ტაფაზე, რომ ბალიში გავუკეთოთ თევზს დასადებად კუსკუსთან ერთად. ეხლა ჩვენ თავი შევიკავოთ ყოველგვარი ამბებისგან, იმიტომ რომ ჩვენთან მოვიდა რეკლამის დრო. ჩვენ ეხლა გავალთ. კი, აბა, გავალთ რეკლამაზე, ძალიან მალე დავბრუნდები და რეალურად უკვე კერძის დამზადებას მეორე ბლოკში დავიწყებთ. ამიტომ დარჩით ჩვენთან, ჩვენ სუმარდა. განვახორციელებთ პრაქტიკაში. ჩვენ ვიწყებთ თევზის შეწვას. მე ეს ორი ნაჭერი მაქვს, რომელსაც კანი დავუსვერე, რომ კარგად შევიდეს კარგად. პირველ თავს სამზარეულოში, როდესაც არაფერს არ ვაკეთებ, შემიძლია ვიარო ვისე. შეგიძლია. ხო, ძალიან შემაძლებელი ხარ. 4-5-დან. როგორ დავჭრა? 4-5-დან სალსასთვის, როგორც შენთვის იქნება მასახერხა. კი ბატონო, სოფიკო, შენ იცით და რომ მაგალითად ტაფა რო გახურდეს, როგორ უნდა შეამოწმო? გახურებულია თუ არა? ხელი უნდა დაასხა და შეფერხები. აა, ხელი უნდა დაადო თუ დაგეწვა, ესე იგი ცხელია. კი, ეს ვახოს მეთოდია. არა, რა თქმა უნდა, ხმითაც მოკლედ. ეხო, ახო, ახო. კი ბატონო, ტაფარი იცი რა არის? როგორ არის? საბედნიეროდ არის ტაფები, რომელსაც უწითლდება შუაგულზე ხდება. ტაფარი არის უმი. ტარტარი უმი? აა, სწორად მიგიხარ. ის ტარტარი არის უმი ხორცის. მაგრამ ტარტარ ჩვენ სამზარეულოში ჭრის ფორმას ვეძახთ. არის ჟულიენი, წრილა და ჭრი და არის ტარტარი. ეგ არის სამზარეულოს სლენგი. მოიცა ტარტარი მე რო თქვი უმი ტარტარი. ტარტარი არის ხორცის და თევზისგან მომზადებული კერძი, რომელიც ჭრის ფორმის ჭრი და შეერქვა უკვე სახელს. ხო. ანუ ტარტარი არის ფორმა ჭრის ფრანგულ სამზარეულოში. აი ეს კარპაჩოა. კარპაჩო არის ხლად დაჭრილი რომელიც არის. აი ხელნაჭრებად, აი მაგალითად ძალიან გემრიელი არის ჭარხლის კარპაჩო. ყველაფრის რაფრის სიტყვები ვიცი, მნიშვნელობა არ ვიცი. ამასობაში დიდი პრობლემა არ არის. გთხოვთ ძალიან რომ ზუსტად მომიყვეთ რუსო თევზის შეწის ტექნიკა არის კიდე ცალკე მეცნიერება. ხო და ამიტომ ამას ჭირდება ცოდნა. ჯერ საიდანდოდ რამდენი წუთი წვავს, მაგრამ მე მაგალითად ყოველთვის მშრალი გამომდის თევზს წვავ. მაგრამ ზედმეტად წვავს. ალბათ. თავარი მოკლედ არის რომ გახუ ძალიან გახურებულ კაფაზე იყოს თევზი და დადებული, იმიტომ რომ ეს კანი გაიკეთეს და კარამელიზაცია გაუკეთდეს და 2-3 წუთი უნდა თითო გვერდზე გაშნია ნაჭერის ზომას და ასე შემდეგ და თან ორაგული ისეთ თევზია რომელიც შეგვიძლია რომ უმიც მივერთვა შესაბამისად ამა ზენერად გადამზადება ისეთი რომ გამოვაშვა სარჭერდება. არ ჭირდება, კი ბატონო. აი ეხლა რაც გააკეთა რუსთანმა. მაგრამ აი ხა რა არის იცით, აქ დამნიშოვანია ზეთის, კარაქის, რაღაცა წვანილის თუ რაღაც დანამატება. თავიდან მაგალითად დამატება. თემიფაცე რომ არა, არ გადავჭერი. ფანტასტიკა. მე ტაფაზე ხა დავამატე ლიმის სლაისებით და ნიორი ორი კვირი რა თავის გემო ამან მისცეს და კარაქს უმატებ ხოლმე შემდეგ, იმიტომ რომ კარაქი მაინც იწვის და ბოლოს უბრალოდ არომატისთვის. მე ხო გამეცადინეთ მაგაზე, როდესაც არის სწრაფად ხსნადი ცხიმები, მცენარეული და სწრაფად ხსნადი ცხოველური ცხიმები და ცხიმები, რომელიც არის მცენარეული, რომელიც მაღალ ტემპერატურას უძლებს. ხო გახსოვს ეგ? ბაი, რა საყარელი აშეულია, ის რა გავლილი გვაქვს და გვასწავლავ ახლა აღარ უნდა ვიჭირ. ხო, აღარ უნდა თო რომ აი მაგ ცუდი მოწაფეები მყავს მე ნერვიულზე მაღალ ტემპერატურაზე, რომელიც ზეთი ცხელდება 270 გრადუსით რო შეუძლია. მაგიდაზე გვიდევს ეგ. ყველას უყარს. ზეითუნის? არა, მაგიდაზე გვიდევს ის პროდუქტი, რისგანაც ზეთი მზადდება.
Echa zalian e sari. Avocado. Avocado. Avocado zeti. Ei baton. Ai nașteri cu nume să dinem bida gafă. Ba, tangua să o lipome. Ați văzut că mașina se interesează. Are văcuțanul, dar ce auzi? Auzi, gînde. Ei baton, ora problema. Nu azi gînde. Ora problema. Roța, dax mi dea. Da, Sofie, coșul a gând scade va mi dea ze. Gând scade va gîre. Și ce mi survili rob cuai să ambavi mi tomro mi dea mi dobre. Coromul să te faru să lava coi tine ben. Să opa ceurebe, tehnicis, ert-ert-i colazem schuilim țarmoebeli compania Gahlat. Romelic, ucă, ormuz da, elze metia, țarmate, mit operire, soplios, bazarze, da, es, zalia mișoane, mitro, gamot stileba, zalia bevri, midia i kenep, stana medrove tehnologie, psimisat, mișrom, șeknas, inovațiuri, da, magali harishis producte, midia smizania, mom hvare blis ceureba, gahados, upro comportuli, să se amândoi. Minut modi, media șecnilia, șeni confortis. Ești cum ari poți. Cavidan. Media șecnilia, șeni confortis. A kide vertcla. Kide vertcla. Șen cui marto. Media șecnilia, șeni confortis. Da minte. Jos, jos, jos. Mami spune, reaură ce îți trebuie, tu cu aerții gata, să tehnica, și Bebia ce mi-a zis, martua are aneri tehnica, are hoda, picro, preho, bebia ce mi-a zis, conoda. Are odzdaut cacien supras, martua ce mi-a tolc, ircaci, ișile, boda, iseti suprak, iara, e hoda, cum e rog, mas pinzul de bihal, ai, velo perilo, sahul și gaket, e bun. Cerogă mă uiza, e psa. Homero, e zrak, zog, zog, ierti, mi-a zis, hai, da, hlovit, McDonald's, varme. Hoda, ai amaza sub picro, pra, e tradiție, o lăsa met admeșiniaro, ragat snairat, ar gakres. Am rom martla arsaidan arapridan, ola ojaxi kals shezlo 28 katsiani supra ise da ukatsravot eseti gamotkma iqo da eqara ro toalis da khamkhamebashi khteboda iolat qovolgvari stresi იმიტომ რომ სერვისი ეგრეთ წოდებული 24 კაციანი გიჟდები მაგ სერვისზე. 12 კაციანი ეტაურია, რატო? 13 რომ მოსულიყო სტუმრად არა? მაგაზე ნოდარ დუმბაძეს აქვს ფანტასტიკური ისტორია. მოყევი. Მოყევი. იმ კაც რა უთხარიო, ჩაის სერვისზე ცოლმა უთხრა რომ 24 კაციანზე მეტი არ დაპატეჟო, იმიტომ რომ ჩაის სერვისზე მეტი აღარა გვაქვს რა. ეს შემოუბრუნდა და იმ 24 კაც რა უთხარი ჩაის დასალევა ერთად რომ მოვლენ. ისე ისე ხო? ნაცალია. ისე ხო? 24 ერთად არა, მაგრამ ჩვენი ოჯახი ესეც იყო, რომ აი სუსუფრა იყო გაშლილი და სუფიქრობდი ხა მაშინ ბავშვი ხო რა кай იყო რა. ისე შენ თქონდა სახში ისეთი ბიჭი რომ მოსი ჭურჭელი ელაგა და არასდროს არავინ არიერებდა ისე. ის არის ხახნა რამდენი, ოღონდ სუ ჭურჭო ხედავდა და სუ და ეხა როგორ ჩამოქო მე თქვა ჩუმად რომ ამოგიტან მეები რომ ფოტოს გადავიღებთ, იმიტომ რომ ძალიან უყვარს და ეს გაწყობა სუფრის იყო მთელი ამბავი ჩვენთან და მაგი და იშლებოდა, იდგმებოდა ეს რაღაცა დასამატებელი ხის დაფები და ეხა სულ აი მე რა ვიახსენეთ და სულ მაგას ამბობ ხოლმე რომ მაგათი აი ეს რაღაცა სმაჭამა არ არის მხოლოდ ეს და ეს არის სუფრის რაღაც ტრადიცია, სადაც ისეთი ისტორიები ისეთი სიმღერები. ისეთი სიმღერები, ისეთი მხიარულება, რომ სამწუხაროდ ჩვენი თაობა ისე ვერ ერთობა სუფრაზე. რაღაცა მაინც არის ხოლმე, რომ აი დავიღალე და ეხა მორჩა ეს ყოფილი და ამიტომ სტუმრები ძალიან მიყვარს და ჩემი ოცნებაა, რომ ისეთი დიდი სახლი მქონდა, სადაც ბევრი სტუმარი საძინებელზე არ აქვს ხოლმე. არაფერს აქვს, სამზარეულო და დიდი ოთახი, იმიტომ რომ ეგ არის ბედნიერება. ურთიერთობა და მათთვის კეთება კიდე კერძების დამატების არის. ზუსტად, ზუსტად. ტაფაშიც რომ ჩამოვიხედოთ. ესე იგი, ტაფასთან მიმართებაში მე ვიტყვი რუსოს ჩამოვარტო სიტყვას და მე ჩემ ასე ვთქვათ პატარა ექსკურსაც გავაკეთებ ორაგულთან დაკავშირებით. ჩვენ რეკლამაზე შევძელით რომ დაგვესერა ორაგულის კანი, რაც შეიძლება მწრელი დანით უნდა დასეროთ ესე. რატომ გავაკეთეთ ეს რომ პირველ რიგში აუცილებელია რომ ორაგულის ტაფაც შეიწოს და არ გამოგვიშრეს და ამჩიდან გამომდინარე 4 წუთი, ერთი მხრიდან და 4 წუთი მეორე მხრიდან აუცილებლად ვიწყებთ კანიდან კანის კარამელიზება მოვახდინოთ, მერე უკვე ზეითუნიზეც როდესაც დავამატებთ, ვამატებთ პარალელურად ცოტა კარაქსაც, რომ აი ეს შაქრიანი გემო მიცეს, აი ეს პიკანტური გემო, რაც მაგალითად აქვს ჩვენს შემთხვევაში თევს, რომელიც შეიძლება უბრალოდ ამ გემოს ლიმნის ესეთი ორი თხელი ნაჭერი დავამატეთ, ნიორი დავამატეთ. გემოვნები, თუ გიყვართ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დაამატოთ როზმარინით, მაგრამ ეს გემოვნების საკითხია. და რა ყველაზე მთავარი, რატომ დავიწყე ამ ყველაფერზე საუბარი, რომ აი ეს, როდესაც ჩვენ გავუკეთეთ ნაჭდევები თევს და ზემოდან ვასხავთ
ai se vascaut carax, is chadis porepsi, da is gemo romel satsu ca gamjaria carax, da caracicitro, adulatire, svada sva gemo, niuris da limnis gemo. Dragat clown, deci adi su cu șigni, da, este ti gamgi dari, gemos patronii, teva, ciueni, oracule. Da, da, sau rearșreba, da, rearșreba. Mes fata sa rearșreba, rusu, zami, hoar, da, este ti limonit, zami, hoar, smo bratule. Am să vă și ac rusom ca ac, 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 ca Hindi, am și întrovași, țiteli hahui, cele bă, guac amoles. Gaust, coegundat. Gaust, ubrau tisari, home, ceaciulet, ilizirit, adat. Mie am și întrovași, da, am avea muzhari, țiteli. Tu ai strada să pești și roscădeba, ai schide scoase masațele, o structură, s-a împovărit, am simjave, uhteba, da, limbi stăni, mă văd ureta, da, am avea tot portohli stăni, da, mari li dat cu amoles. Ai vitamine bis, tenis. Am duat, da, cedra minda, da, liandro, da, am avea tot cedra, ide scoage, mă șesnes, garda cu ani, s-a împovărit. Ehați razul picrobi, albat rumindi har producte, bze am hela ce ante bit modi har rusot, tot ține asta argat ce am înțeles. Am pretenziul, da, nu var ce o foilă. Te iți iar ce era. Ține asta argat, ne, tu ca o surat mi di har fon. Are, dar cu ține asta argat, mai rechine și el bă cam o vacă, oi, și trebuie să vrem să ai zec, dar ce e de bă, da. Toalișe ceams. Toalișe ceams, bă. Tan au să dăm ea nebui să-ți spun dobi, dăm zvanul zăi, mă stăm mi-l divar, hort zăi, mă stăm, dar vei dobi de sub producte, ar fi homo. Ar fi homo urtiertoba. Ten doba. Bazar iar urtiertoba, dar su amas cu amopro, au ce obat gaici, net mi-e godre pe bazar și romul tana, colotul si ridit, ragața im produs, romul sat, ai tah cveș mo credit, ar nahero de smego baria. Iskeune, ma tu ai trei sehla, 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 ai trei Lăbiți că indobian, sufică producția, vede șenți care sunt noi, oameni de mine, sunt mergi, când scopi, baza și suroh, teba, hai să văd ce o pare că va are homer, mă și rasmă, hoati, nu rad clonda, șen rogoru ure, pam, adamese, romeli, sama schidi, sta, araprit, ragața, zemă, dante, ce tot fi stat. Ne uite, avidom, ei sunt mega groba, ei se tic argie homere, șen, ți se mete, văd, oil feri sau ure, te va chefi, da, da, ma sacme, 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 Rusul auzile bătunda își sau brod, dar ne-a interesat proiectul. Și să fie promelit să eclas uțota hanșii, cineva este ar tușeci, tu ai ni ambavi. Tistrebi, tistrebi. Ai cum am arătat tușeci? Ai rusul dacă te va. Ikneva zalam, a zis, ikneva teritoria, magasit čertuli, varda, dacă te netmin de roșhoane, irida, am zis, o să am bune, va sunt tam, hodra, širet, konda. Ne, a vi rece, întotdeauna deserti, mi-o hotim să-l codam, sirie, tușuri, sam zareulo, cumeli, o ctei te derti, se tira, smin de rogam, o vi rece, da, mi-o dam, da, ma tira, cuna, hajo, are ženi. Cumeli, ce-o utrece, ce-o utrece. Cumeli, are scheri, romsa, hala, venger, tușe, bide, șem de coaveli. Da, este un muhaul, e puli, romasat se gilia rotul, șakar, tanda, irbos, tanda, etc., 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 Aliarimanda, Havici, da, Schimianis, Irboši, Ziritar, Irboši.
Ubraut, ce întâlnisi ne-am găsit ce fel de unt ceau divert, stilul promatii este tradițional kerzabi. Cada vacție trebuie să avem tânămetrot, iscrem o davută. Oți magram așchali și eu tăuză. Ce este tradițional kerzabi? Rugurici, ho, ho, tăuză. Ida, eha cam bolă nătge obrevi, mat scorbule vedem la bici. Cât este mai chingas pe urna, însăm scuar, să se schimbe, să se schimbe. Anu imi stă că mănu bici așchule, bate ekneba, ikmă am stresat zaga de obastă ekneba, să ve. Ce ni kerzabi stă că mănu berom la bici ekneba. Horis produsul imi, dar oic asupra cuat arșei izleba tușetis teritoria ze horis horcis gan momza de buli arș horc produsul bide arș titon horis horcis at. Nu religia au gzalat mat da zan iseti didi probleme mișe că cum nemat tu gap aret chuma. Dalian didi probleme. Mai multe calci arit, dar mai stăm. Nu e de cai bău de mașină. Chiar verga ei gebdne. Da tu apiretne horis tamo. Ne kim kanda gebdne iseti ro ce mu prosu parsta sam sa de sa vii met kitan sa nu ca sa ucoritim suadeps. Da nu ca suadeps e garda ucoritim suadeps. Nu ca mu kanda vod suhrisim suadeps ce mu i parglos zan. Ძალიან საინტერესოა მე თუშეთში ბევრი წლის წინ ვიყავ სამწუხაროდ გუდის ყველი აქვს უსაინტერესო ესი და კიდე აქვს საქონლის ყველი საქონლის ყველი რომელიც არის მაღალი ცხიმიანობით მომზადებული ყველი აი მაგას გეუბნებოდი გზაზე ეს არის ამიშონა ალპური ყველი ალპური ზონაში მომზადებული ყველი აი იმიტომ რომ თითქმის ყველა თუშეთში რატო არის როდესაც ჩვენთან თუშეთი ასოცირდება ცხვართან და მაგალითად ცხვის ზისგან მომზადებულ პროდუქტზე ასე არის მესაქონლეობა ძალიან საინტერესო უკანა ფერდობი თვითონ გადამზამთრების პერიოდში აუცილებლად ხოლმე გადაყავთ თუშეთის მთებში უკანა მხრიდან და ახლანაირი ძეა და რა უნდა მაღალი ცხიმიანობაა ძალიან და თუშეთში რაც ყველაზე მთავარია აი მე პირველად როდესაც თუშეთში მოხდი მივხვდი რომ ერთი პატარა ჭიანჭველა ხარ ამ სამყაროში აი ეს მთა როდესაც უყურებ ხო აი ყველანაირი რაღაცაში აი რაღაცას მიუახწიე რაღაცა შეუქმენი რაღაცა ნულდება აი მართლა ნულდები და თვითონ ადამიანის ნულდება და გადაფასება ხდება ძალიან სერიოზული იმიტომ რომ ალბათ ჟანგბადის სხვა არის ვიზუალი სხვა არის სივრცე რა აი ჰორიზონტი ჩემი პროდიუსერი დაახშირად და უკაცრავად გაწყვეტინემ თომას უგვეუნე მეუბნება მაგრამ აი თუნდაც თვალს ჭირდება ჰორიზონტი ბატონი თომა ჰორიზონტი დიდი თომა არა შეხედე სულ მაგას მაგრამ თვალს ჭირდება ჰორიზონტი და დაფიქრებული არ ვიყავი რომ თბილისში პრაქტიკულად ჰორიზონტი არ აქვს თვალს გაიხედები და სულ შენობაა და რაღაცა მომენტი იყო ბათუმში ვიყავით საღდგომოდ ჩასულები თუ რა იყო აი უცფალო მივხვდი რომ კარგად ვარ და კარგად ვარ იმიტომ რომ თვალი ხედავს და უყურებს სივრცეს და ისეთი ახლა გამომდის საცხიგძელოსავით 1500 დამწუდიაში უბრალოდ იმდენად ლამაზი სამშობლო გვაქვს ალპებში წყופილარ იქაც წყופილარ აქაც წყופილარ არ გინახავს ბევრი რამ შეიძლება ბევრი რამე არ მინახავს მაგალითად აფრიკა არ მინახავს ხო და ისეთი ლამაზია რაც კი მაქვს საქართველოს ნანახი რომ ისეთი ლამაზია რომ აუცილებლად უნდა ვიმოგზაუროთ ბევრი სამშობლოში ამასობაში აქ რუსომ ჯადოქრობები ჩაატარა ეხა ესეთი გვითხარი რა ეხა ავაწყოთ თეფშზე უბრალოდ ეს როგორ გააკეთე ესეც მასწავლებ იგივე ტაფაში სადაც თევზი შევწვით და ეს ლიმნის და ნიბრის არომატები იყო გამჭდარი ძალიან მაღალ ცეცხლზე აი არ ვიცი უბრალოდ მოწალოდნენ რომ არ ერბილდება ხო და შევინარჩუნოთ თან ის ვიტამინები რაც აქვს შევინარჩუნოთ ეხა თევზი მოაბრძანოთ ხო და რა საოცრება მოიტანოთ
Da, vaho, ძალიან კარგი რამე თქვა რუსომ, თუ დააკვირდი შენ ახლა, რომ ადამიანის ჩემთვის ყველაზე ღირებული თვისება ეს თამდაბლობა და შენი არარავების შეცნობაა და თუ ამას თუ შეთი გაფიქრებინებს, ხანდახან თბილისშიც რო ვიფიქროთ, ამაზე ურეგო არ იქნება, იცი, მე მგონია რა. მე მომხრე ვარ მაგის და ყოველთვის მოუწოდებ ხოლმე ადამიანებს, რომ დაფიქრდნენ თავის საქციელზე, დაფიქრდნენ თავიანთ ცხოვრებაზე, იმიტომ რომ ცხოვრება ყოველთვის გრძელდება, ცხოვრებას აქვს ყოველთვის რაღაცა ეტაპი. Da, თავის თავთან დარჩენა ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Მე კი არა ილიამ სხვა რომ 5 წუთი და 11 თბილისს წინო. Ზუსტად. ვის რა არ გეთო და აქედან გამომდინარე მე მოგიწოდეთ ყველას ესტუმროთ თუშეთის მთის დღეებს. Ძალიან საინტერესო დღეები გელით. Შაბათი კვირა გამოდის, ხო რუსო? 15-ში არის. 15-ი არის ესე დღე უბრალოდ ბევრგან ესეთაგი და თუშეთში იმიტომ გამოდის ერთი დღე რომ გზა სჭირდება დიდი დრო და გზა სჭირდება დიდი დრო და თან ბევრგან აი რაჭაშიც იქნება იმაში მესტია გვაწევს არის ხო მე და შენ მესტიაში შევხვდით ერთმანეთს ხო რომელიღაც თის დღეს არა მე ხავს სვანეთში მაგრამ ამბობენ რომ აი თუშეთი სულ სხვა არის თუშეთი არ არის ამბობენ რომ მოდი ამას ამდე თუშეთი არის ის რაც აქამდე არასდროს არ გიქნა ეს ცოტა მოგვიჭრა წყლის გარეშე აი შეიძლება ამყოფი გაგიშტი ხო შენ როგორ ხდები ისახარე ძალიან მე ერთი წამო ჩვენთან ერთად ვერ წამო ერთი თვე მართლა ვერ გამოვედი იმ მდგომარეობიდან იმ ემოციებიდან რაც თურქეთს ჰქონდა ეს თურქეთს ჩვენ დარჩით თუშეთში თუ შეიძლება ერთი წუთი და რუსო მოგვიყვება ახლა როგორ გააფორმა რა დამატა და თავიდან ბოლომდე ჩამოვთვალოთ ეს ყველაფერი შეიძლება დაგვარა თქვენცადე რომ ისა ხარ როცა ფორმა გაქვთ და ესედებს კიდე სხვანაირად შეგიძლიათ ეს გააფორმოთ ბალიში გავუკეთეთ თევს ეგრეთ წოდებული ბალიში რასაც ეძახიან კუსკუსი არის რომელიც ფორთოხლის ტვენით არის შეძ და მარილი, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ნებისმიერ ამით შეაძავოთ. ამ შემთხვევაში მინდოდა რომ ყოფილიყო ნეიტრალური. ზემოდან იგივე ტაფაში მოყვანილი ისპანახი და დავადეთ ეს თევზი, რომელსაც მოვაწურეთ ლიმონი და ეს სალსა მივუდეთ, მოცხარი. რომელიც გავაკეთეთ რისგან კიდევ? რომელიც გავაკეთეთ? ავოკადო, პომიდორი, წითელი ხახვი, მოცხარი, ლიმნის წვენი და ცოტა ფორთოხლის წვენი და რა თქმა უნდა გემოვნებით მარილი. Da, limonit miudet, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველას უყვარს რა თავისით მოაწუროს იმდენი რამდენი წუთი. Ერთი დეტალი გამოჩნდა. Აბა. პომიდორი როგორ ოსტატურად დაჭერა? Დაჭერა ვახომ, ეს აბა ეს როგორ დაგმო? ეს უნდა აღმენიშნა ნამდვილად. ოსტატურად. Are, ოსტატურად. Скорпорозулат. Are, კიდევ არის. Месаме. Და რუსო ფილიგრანულად სუბიკო როგორ უხერხულად გძლობს ხოლმე თავს აი იკინჯება დასამარცხინოები არიან ან საიდან მოდიან ან სად მიდიან ან რატო არ ჩუმდებიან გავჩუმდებიან რა მინდა უნდელური ლექს რომ ამბობს ხოლმე ბავშვინო დეტალოდ დეტალოდ ამიტომ ჩვენ გადავხაროთ ახლა ეს ყველაფერი და ვთქვათ რომ კი ჩვენ გადავხაროთ ეს ყველაფერი და ვთქვათ რომ თევზი ბევრი რო არ შევჭამოთ მანამდე დავნაყრდეთ აი ამიტომ და ესეც რა არის ერთი სიტყვით კიდევ ეს მარტივად მოამზადეთ გარგარი იმიტომ რომ სეზონურია და თან მიყვარს და სუბიექტური ვარ ამ შემთხვევაში მოვიყვანეთ შაქართან და კარაქთან ერთად კარამელიზაცია გავუკეთეთ პროშუტო დავადეთ ზემოდან მოცარელას ბურთი და ბალზამიკო ბოასხი და პიტნის ფოთლებით გავაფორმეთ იმიტომ რომ პიტნა კიდე სხვანაირ არის რომაც მისცემს ამ სიმძიმეს და იმას გაანეიტრალებს. მოცარელა თუ არ გაქვს უმარილო ქართული სულგუნიც ჩვენი რა თქმა უნდა ყველაფერი შეგვილია. ჩვენზე შეგვილია ავაწყოთ ქართული ლორიც ჩვენი რა მოერგება მოკლედ იმპროვიზაცია ეს სამ. გარგარი კი არის ქართული და შეგაჩევები. კლიავი იყოს და კლიავიც ძალიან გემრიელია კარამელიზირებული ხორცთან ერთად. მოკეთ ეს არის რუსო, აი ძალიან ძალიან მომწონს ყველაფერი. ძალიან მომწონს ხარ შენ, ძალიან მომწონს შენი დამოკიდებულება ამ ყველაფერთან, მაგრამ ბევრი კითხვა მე დამჭაკებია. ამიტომ მე სამბოლში არსა და არ მიდიხარ. ეხლა უნდა რეკლამაზე გავიდეთ ცოტა ხნით და მანამდე თუ დარჩა ეს და 20 კაცი ელოდება და ეს არ შეჭამეს. თუ არა და კიდე გვაქვს თევზი და მოვამზადებ შაბათს. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. აბა შუადღემშვიდობისა დავბრუნდით და ვაგრძელებ გადაცემას. მესამე დასკვნითი ნაწილი დაიწყო. ცოტა იარულები რომ ვიყოთ აქტიურები, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. რუსიკო გახლავთ. რუსო დაუსვთან ერთად. ეს რადგან დრო დაგვრჩა?
და მე დიჟონის დოგის სპეციალურად აღიარე რომ დიჟონის დოგის გამოყენება დაგავიწყდა დრო კი არ დაგჭა და ეხლა აკეთებ რაღაცას თავი და სოფიკო ამოვალე სიტუაციები სამზარეულოში არ არსებობს არსებობს მხოლოდ მხოლოდ საღი აზრი და გონება აკეთა გამომდინარე ეს ის ხარტე ამიტომ ეხლა გავაკეთოთ ეს დრესინგი ეგრეთ წოდებული არის უნიკალური ჩემთვის იმიტომ ბევრ რაღაცაზე ვიყენებ ახალ კომპოსტოს უხდება ძალიან წვანე ხოხთან ერთად და სტაფილოს საერთოდ და არის უმარტივესი მოსაძებელი ციტრუსი ამ შემთხვევაში მე ფორთოხოსს გამოვაყენებ ლიმონი მარტო ეს დაგჭა და უნდა ლიმნის წვენი კიდე გავიდე მეზობლებში და ლიმონი ნახევარი ლიმონი საფარეს კიდე გავიდე მეზობლებში მიდის და შოულობს ხოლმე რაღაცა და ასეიუნავს ლიმნის წვენი ზეთი ზეითუნის ზეთი ფორთოხლის წვენი. ფორთოხლის წვენიც დავამატოთ. ლიმ ნახევარი. დარიაცი შეგვიძლია გავაკეთოთ. ზეითუნის ზეთი. და დიჟონის მდოგვი. მე მაგალითად ვუმატებ ხოლმე არამარცვლოვანსაც, ის უფრო რაღაც კბილი არომატით რომელიც არის. და შაქარს, იმიტომ რომ ცოტა სიტკბოც ძალიან. ხო და ამ დროს ზამიშოვანია დოზირება. ეხლა თვალით აკეთებ რუსო და იცი რომ ისა. მე თვალით აკეთებ. ხო და ჩვენ გვითხარი. არის თავარი არის რომ გასინჯოთ ყოველთვის ყოველს. ხო, ბებიაჩინ ბაგას. იმიტომ რომ არ არის აი რაღაცები კონდიტერიაში მაგალითად სადაც მე უფრო როგორც კომფორტულად ხარეშენია. თავს არის ძალიან ზუსტი გრამაჟი. იქ ვერ გამოასწორებ, ну იშვიათად. ამიტომ და მაგიტოა ხოლმე ეს უფრო მარტივია, რაღაცა საშუალება გაქვს იმპროვიზაციის და უფრო შეგიძლია რომ თვალით რაღაცები განსაზღვრო გემოთ, რაღაც დაუმატო, რაღაცა დაანეიტრალო და ასე შემდეგ. ხო, სოფიკოს უყვარს ყოველთვის დეტალურად ინფორმაციის გაცემა. აბა, რა მაყურებლისთვის ეგოიზმი კი არ არის. ნახევარი ლიმონი ნახევარი ლიმონზე, აი ფორთოხალიც დავაკურეთ, ნახევარი ფორთოხალი, ზეითუნის ზეთი, ალბათ 1 სუფრის კორმოსი გრამი, ცოტა მეტი. ცოტა მეტი. და ჩაის კოვზი დიჟონის მდოგვი და შეგიძლია თუ მეორე მდოგვიც არის, ისიც აბურიოთ და შაქარი 1 ჩაის კოვზი, თუ უფრო თბილი მოგვინდება შეგვიძლია რომ დავამატოთ ვახო ეხა ერთი რაღაც უნდა გთხოვო აი სახალხოთ და უნდა შეასრულო ეს ამბავი აქ დავდო პირობა აქვე დამიდე პირობა ეხა ხო გიждები თევზიც მიყვარს ბოსტნეულიც მიყვარს მაგრამ ქართული სამზარეულოს გვირგვინი ხო არის ხაჭაპური კი ბატონო ერთ-ერთი ნუ ბევრი გვაქვს მაგრამ ხაჭაპური ჩემი უსაყვარლესი საჭმელი რომელიც მის გაკეთებას ვერაზდროს ვერ ვისწავლე რა რეცეპტი არ მაქვს ჩაწერილი რას არ ვაკეთებ რუსომ იმდენჯერ ახსენა რომ ცომი ჩემი უფრო ძლიერი მხარეაო ცომიო ცომიო ხაჭაპურზე იმდენი ვილაპარაკეთ რეკლამის დროს რომ მოდი ერთხელ მოვიდეს როცა შენ ჩათვლი საჭიროდ და გამოვაცხოთ ტაფის ხაჭაპური და იქნებ ვისწავლო ბოლოს და ბოლოს ეხავე გეონებით შემდეგ პარასკევს მოდი ხარ ხაჭაპური აკეთებ ხაჭაპურს და რომ გადმოიღდე ზემოდან რომ კარაქს მოუს. ო, ესე და მაგდროს მე უკვე გული მიმდის და ქვემოთ გუდიხარ და კი, მე ზუსტად და შემი არ ვიცი. სუნთქვას ვიწებ. მოდი, ეხა როგორ ვქნათ, იცი? ჩვენი ძვირფასი ტელემაყურებელი რო არ დავაბნიოთ, რა გავაკეთეთ, როგორ გავაკეთეთ და ვიზუალურად. გავიაროთ ხო? ულამაზესი ჩვენი კერძები რომ თავიდან ბოლომდე გავიაროთ, დავიწყოთ აპეტაიზერით, ანუ სტარტერით, რომელიც ასე ორიგინალური სათამაშო კერძიო, ასე თქვა ჩემმა რესპონდენტმა. კი ბატონო, სათამაშო. პირის მოსატყუებელი შეიძლება ასე ვთქვა. ასახემსებელი, რა გაიგე სიტყვა. წასახემსებელი. ხემსი, რა თქმა უნდა. იცი რა არის ხემსი, მაინც ფორმულირება ხემსის არის აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც მივირთმევთ ონს. ცირე ულუფით, აქედან გამომდინარე გამოგვდის რომ ჩვენ შეგვიძლია სამხარზე მისართმევი ხემსიც დავარქვათ. იცოდი სამხარი რა არის? კი, ვიცოდი რა არ ჩამოხარჯო. მე ბაღიდან ვიცი სამხარი და ვერაზუს ვერ. კაკაო და ოცხობილა. გააწყალში გახსნილი მაწონი და სარაქია. თუნთუშა. აცდი რამე თქვი. ესე იგი, გარგალი თავან თავისუფლად კურკები მეწავიღე და დავამტრევდაში მივირთვე ძალიან გემრიელა. სასარგებლოა. შემდეგ პროშუტო და ხამონი, რომელიც თქვენ გნებავთ ისაეთჯეთ, პროშუტო უფრო ესე თქვით პიკანტურია და მოუხდება ამ მიმართულებას, იმიტომ რომ ზემოდან ვათავსებთ მოცარელას და მოდი ადგილწარმოება არ დავარღვიოთ და პროშუტოთი გავაკეთოთ.
ცოტა ბალზა. Კი ბატონო, ბებიაჩემ ხო იტალიიდან არის, ამბეჯეობდა ხო. ერთი იტალიიდან, ერთი ერთი საბერძნეთიდან. კი ბატონო. Და შემდეგ უკვე ეს ორიგინალურად მოვათავსე ზემოდან პიტნა. Მე სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან მოუხდებოდა ჩემი აზრით ტარხუნაც. ძალიან. კი ბატონო. აღოც ტარხუნა მოუხდებოდა თუ უღმა წავიდოდი და ესპანეთში მოგზაურებდით. აქედან გამომდინარე თუ ხამონს დაუმოტებდით, იმიტომ რომ ხამონის აის პიკანტური ცხიმის გემო ძალიან აბალანსებს და აკონცენტრირებს ტარხუნა. Ეს გახლავთ ჩვენი პირველი წასახელსებელი. აქვე წამოვიღებ, აქვე ეხა სტუდიურად მე Facebook-ზე ეს ვიდეო რა დაედება აქ ფამფარები დაედება ამ ყველაფერს ხმაურიანი. Რო გურუხდება დიჟონის соуსი. Oragul. Ho, rasa Dijonis. Ai mgonia ro chemtvis oraguli da Dijonis sos daqvileba pirlia. Meore kerzis ganxilva ziritadi kerzi gakhlavt kuskusi, romelis ari shezavebuli zeitunis zetit, tsota marili. Shemdegi gvaqs mobratsuli ispanakhi, romelis moubratsat uqve shemtsvari oragulis tsvenshi, romelis gavaketet karakit, gavaketet mimrit da limnit. Da, e salsa, romelic, mere, rusom, șiazava, uko. Da, am pomidori, da, ceva. Kibaton, șegizli, ai zaki, rodesa, sam video, zadeps, am kez, da, pomidori, da, ceva, hom, da, hom. Am silep. Da, li suplat, gamo, bio, e sam. E migram, sașet, geba, sașet, sașet, geba, avocado, scan, pomidori, scan, citeli, hahui, kinzi. Citeli mucxari da vumatet chven da limnis da portokhlis ven. Ki batono. Marili gemonadit khas. Da qolaze ert-erti mishlovani informatsia Sofikos uqvars, odesats samzareuloshi ari kargeba araferi, kho? Ki, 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 khana shemetsa. Khana marto shen ara. Es tkva didma Bokius dorma. Რომ პოლ ბოკუზმა რომ აუცილებლად სამზარეულოში რასაც იყერებ მათ მეურადი დანიშნულებაც უნდა მოუწოდოს. რო დაჭერი რაღაცა და იქ მეზობლებს რომ შეინახე, აბა რა. მეზობლებთან ვიყავი გასული და მოვამზადე მეზობლები თევზი რო ფილე გამოვიყვანეთ მოკრჩა თევზი და ვახომ უდანაკარგში. გავქნა, რა ვქნა და მოდი ამას გავაკეთეთ. ფანტასტიკური. ესე იგი რა გავაკეთეთ ისე ნახეთ? კი ბატონო. Ჩვენ ხო უხერხემლო ორაგული გქონდა, ანუ არც ფხარ ქონდა და არც ხერხემალი. აქედან გამომდინარე, რუსომ თქვა რომ მოდიო ესო გავჭრათო და სტეიკის ფორმა მივცეთო. სტეიკის ფორმა მივეცით ამ ულამაზეს კერცს და თევზს და შემდეგ მოგვჭრათ ცოტა თევზი, ხო რუსო? რა თქმა უნდა, ამ თევზის დაკარგვა იქნება. ამ თევზის დაკარგვა იქნებოდა და აქვე რაც იყო, ხო ხელდა ხელ, მოდი გავაკეთოთ მეთქი ესეთი საინტერესო ჭრის ფორმა, რომელიც აღვნიშნე, გახსოვს? Aba pirogovci rat. Tartili. Tartari. Tartari. Da, moamzade oragulis tartari. Es qualaferis scenaris mikhebit, ariqo da sruli improvizatsia iqo. Tartari momzad da shemdeg nairat erti kovzi shakari, nakhvari chais kovzi, marili, chota soyo sousi da autsileblat kvchirdeba ra. Რომ სწრაფად დაიწყოს პროცესი მარინადის და ასე ვთქვათ გარდაქმნის, აუცილებლად დაგჭირდება ნახევარი ლიმნის ვენი და ცოტა შავი ბალზამიკო. ეს არის და ეს. გასინჯავ შენის კაბანი. ამის გასინჯვაზე როგორ რა ჩვენი საქმე? ამის გასინჯვა შეგიძლიათ. ყველა ყველაფერი შეგიძლიათ მირთვათ ეს მირთვი აუცილებლად პირველი. მოდი ჯერ ეს მირთვი. Are pe la sângem. Isto pe cum da gemon. Ces ugemrielesia. Mhm. Dava pera. Ugemrielesia, ძალიან გემრიელია და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ სამზარეულო უნდა იყოს უდანაკარგო. Მე მეტად ცოტა ბევრი უკვე მაგ ქვია, წეს თუ არ ვიცი რაც არის და შემოდის რომ არ თვა არ უნდა გადაიყაროს, იმიტომ რომ იმდენი რაღაც კეთდება გემრიელი მათ შორის რომ გამოვიღოთ და მოხდები რაღაცები როგორ ნარჩენებს. რუსო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევით. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო შენთან ერთად სამზარეულოში ფუსფუსი. შემდეგ პარასკევს, ანუ ხუთშაბათს მე და შენ შევხვენდეთ, ცომი და ადგი წამოიღე, რო აქ დრო არ უკარგოთ ცომს. მაგრამ აქ ავხსნათ როგორ კეთდება. აუცილებლად გამაკეთებინა თორე. თორე სოფიკო ხაჭაპურის გარეშე მასტერკლასი გავაკეთე. მასტერკლასი ჩემნაირი უცოდინრებისთვის შეხედა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა რუსოს ხელმძღვანელობით. სანამ წახვალთ ვახო, არ შემიძლია გადაცება ისე არ დავასრულოთ, რომ კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც გაჟღერდა უკვე რუსთავი ორისეთეში, კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო. 15 წლის ილია გურგენიძეს ორი თვის წინ დაუდგინდა მწვავე ბი ხაზოვანი ლიმფობას ლიმფობლასტური ლეიკემია.
ამჟამად ის იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური ონკოჰემატოლოგიურ განყოფილებაში მკურნალობს და მკურნალობის შემდეგი ეტაპი მოიცავს მაღალდოზირებულ ქიმიოთერაპიულ ბლოკებს. Მისი კლინიკური ისტორიიდან და დღევანდელი მწვავე მდგომარეობიდან გამომდინარე, ის მაღალი რისკის პაციენტად ითვლება და ესაჭიროება სასწრაფოდ მკურნალობის საზღვარგარეთ გაგრძელება. ილიას ოჯახი კიდევ ერთხელ ითხოვს საზოგადოების დახმარებას, დახმარების მსურველებს შეუძლიათ თანხა გადარიცხონ მითითებულ ანგარიშზე, რომელიც ამონათებულია ჩვენს ეკრანზე და წინასწარ გიხდით დიდ მადლობას დახმარებისთვის. ნახვამდის ეს ილიას ფოტოს ხედავთ ახლა. Მოკლედ, დავასრულეთ დღევანდელი გადაცემა. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს. Ჩვენ გემშვიდობებით ორ შაბათამდე. Ვახო, შეხვდებით შაბათ კვირას. Ორის ნახევარზე და ზეგაც ორის ნახევარზე.